გამარჯობათ, დღეს წარმოგიდგენთ ფიტობალზამებს, როგორ დავეხმაროთ ჩვენს ორგანიზმს გარედან, ანუ რა მცენარეული კრემები, ბალზამები არსებობს, როდესაც გვაქვს ართრიტი, ართროზი, ანთებითი პროცესები, ტკივილი გვაწუხებს და როგორ შეგვიძლია დავეხმაროთ საკუთარ თავს. ეს არის, როდესაც ადამიანს აწუხებს ვენების ვარიკოზული გაგანიერება, სიმძიმის შეგრძნება ფეხებში, ხომ? ან ძლიერი გადაღლა აქვს ფეხებზე, დიდი ხანი ფეხს ედგას, ან ზის, ან მაღალქუსლიანები აცვია, ეს არის წურბელას ექსტრაქტზე დამზადებული, აი ეს ბალზამი, ჩემო ძვირფასებო, შეგიძლია წაისვათ, შეიცილოთ დილას და საღამოს ფეხებზე და გქონდეთ ჯამრთელი ფეხები და აღარ შეგაწუხოთ ვენებმა, ჩემო ძვირფასებო. კიდევ მინდა წარმოგიდგინოთ ესეთი ბალზამი არის ჟივიცათი, როდესაც არის ანთებითი პროცესები, განსაკუთრებით ფილტვების ანთება, ხველება, ანუ გულმკერდის და ბეჭებზე შეგვიძლია შევიზილოთ, ანუ ტკივილს აყუჩებს და ანთებით პროცესებს აქრობს. კიდევ გვაქვს ასეთი უნივერსალური ფიტობალზამი კრემი, უფრო სწორად ეს კრემი არის არგინინით და ძალიან სასარგებლო, როდესაც არის კანზე გამონაყარი, აქერცვლა, ქავილი, ან ნაკბენი, ეს კოღოს ნაკბენი იქნება თუ რაიმე წერის ნაკბენი, ხომ? კანს აჯანსაღებს და აღადგენს, რეგენერაციას უკეთებს, აგრეთვე, როდესაც არის გაჭრილი კანი, ხომ? ან აქერცვლა არის კანზე, ხომ? მშრალი კანი არის. ძალიან სასარგებლო და ყველას უნდა გქონდეს ოჯახში ეს არგინინის კრემი. და ვინც ალერგიული არის კიდევ, ხო, წაისმევს ალერგიულ გამონაყარზე და ძალიან სასარგებლოა. კიდევ მინდა წარმოგიდგინოთ ესეთი ბალზამი ფუტკრის შხამით, ძალიან სასარგებლო არის. ეგრევე წამიერად, მყისიერად აყუჩებს ტკივილს, ხსნის ტკივილს, ანთებით პროცესებს აქრობს, როდესაც წელის ტკივილია, ან რადიკულიტი, იშიაზი, მხარბეჭის ტკივა, ხო, ადამიანს ან ხერხემალი პერიართრიტი აქვს, ხო, ან სპორტული დატვირთვა აქვს, ან ფიზიკურად ბევრს მუშაობს და გადაიღალა, ანუ წაისმევს და მყისიერად ტკივილს აყუჩებს, ანთებით პროცესებს აქრობს და აჯანსაღებს ჩვენს ორგანიზმს, აგრეთვე კუნთების დაჭიმულობა, ვისაც აქვს. კიდევ წარმოგიდგენთ ესეთი ბალზამი არის, ესე იგი წყლის მარწყვა ბალახი არის საბელნიკ, აი ეს გამახურებელი ბალზამი არის, როდესაც სპორტული ტრავმები არის, ან მაგალითად სახსრებზე ანთებითი პროცესებია, ხომ? და დაჭიმულობა არის, ხომ? აი ამას წაისმევთ, მყისიერად ტკივილს აყუჩებს და აჯანსაღებს ჩვენს ორგანიზმს ეს ბალზამი. და აქვს კიდევ გამახურებელი ეფექტი, ანუ სისხლის მიმოქცევას კიდევ აჯანსაღებს, როდესაც ცივი ფეხები აქვთ, ხომ? აი ეს ფიტობალზამები შეგიძლიათ გამოიყენოთ, ჩემო ძვირფასებო. შესაძლებელად დამირეკეთ 571 24 08 27.